განცხადებული დაიწყო სათაო ოფისში, რომ მობილური ან თუ ნაკლები არის, ანუ მოცემული არის ჩამონათვალი. ეს არის კობინატების მეშვეობით და ვეუბნებით, რომ მოხდა. კომპანია Georgian Water and Power-მა მომხმარებელთა უკეთ ინფორმირების მიზნით თებერვლის თვიდან ახალი პროექტი ამოქმედა, რომელიც მიზნად ისახავს წყალმომარაგების დაგეგმილი თუ ავარიული წყვეტის შესახებ მომხმარებელთა ინფორმირებას SMS შეტყობინებების მეშვეობით. ამ ეტაპზე კომპანიას 45,000 აბონენტის ზუსტი ინფორმაცია მონაცემი გააჩნია, თუმცა ბაზა ყოველდღიურ განახლებას გადის. კვარტალური დარიცხვა ნიშნავს განკუთვნილია იმ მოსახლეობისთვის, რომელთანაც კომპანიამ დაამონტაჟა აღრიცხვის კვანძები და გულისხმობს შემდეგს, რომ კომპანიის თანამშრომლები თვეში ერთხელ მივა რიცხველი ჩვენების ასაღებად, ხოლო დანარჩენი ორი თვე დაერიცხება წინა საშუალო მოხმარების მიხედვით. ხოლო ყოველ სამ თვეში ერთხელ ყოველი სამი თვის შემდეგ მისულ ჩვენ აღრიცხველის აღებული ჩვენების მიხედვით დაკორექტირდება ეს შეფასებითი დარიცხვები.